გასაყოფის ერთ-ერთი წესი. მაგალითად, წილადის წილადზე გასაყოფად საჭიროა გასაყოფი უნდა გავამრავლოთ გამყოფი შებრუნებულ წილადზე. მაგრამ ახლა წილადის გაყოფი სხვა წესით. თუ წილადის ნიშნები ერთმანეთზე იყოფა, ამ შემთხვევაში რიცხვის გაყოფის რიცხვზე ნიშნებს კი ნიშნებზე. 5/13 გაყოფილი 1/13-ზე, 1/2 5 გაყოფილი 1-ზე, შეფარდებული 12 გაყოფილი 3-ზე. მივიღეთ 5/14, ანუ 1/1/14. იმ შემთხვევაში, თუ წილადის ნიშნები ერთმანეთის ტოლია, წილადის რიცხვის გაყოფის რიცხვზე ნიშნებს კი ნიშნებზე. 9/17 გაყოფილი 5/17-ზე, ტოლია 9 გაყოფილი 5-ზე, შეფარდებული 17 გაყოფილი 17-ზე. მივიღეთ 9/5 შეფარდებული 1-თან, ანუ 9/5, იგივე რაც 1/4. მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ არც რიცხველი იყო ამ რიცხვზე და არც ნიშნელი იყო ამ ნიშნელზე, პოულობთ მათ საერთო ნიშნებს. მაგალითად, 9/18 გაყოფილი 5/18-ზე, იგივეა რაც 12-სა და 8-ის საერთო ნიშნელი, ვიპოვოთ, ეს არის 24. 24 გაყოფილი 12-ზე მივიღეთ 2, 9-ს გამრავლება 2-ზე. ასევე 24 უნდა გავყოთ 8-ზე, მივიღეთ 3. 5-ით გამრავლება 3-ზე, ეს არის 15. 9/24 გაყოფილი 15-ზე, 15/24-ზე, ტოლია 18 გაყოფილი 15-ზე, შეფარდებული 24 გაყოფილი 24-ზე. მივიღეთ 18 გაყოფილი 15-ზე, შეფარდებული 1-თან, ანუ 18/15-ის. 18-თან და 15 იყოფა 3-ზე. მივიღეთ 6/5-ის, ანუ 1/1/5.